იქნებოდა რა და პატარა ბუენოს-აირესი, ბიძინა ბარათაშვილს ვუთხარი რომ ჩამოვედი, მე ვუთხარი მე ბუენოს-აირესში არ ვარ ნამყოფი, მაგრამ მანდ მეთქი ნეაპოლში რა საგიჟეთიც ვნახე, დავხუმრობდი, აი ეს აკაკი ვასაძის გამოთქმა როა, ნეტავ იქ თეატრი არის, ცნობილი, აი მე კახიმ რო ითამაშა ფილმში, ხო, საავტორო ფილმი ავტობიოგრაფიული. აი ზუსტად ეგ დამებადა მურალთან რომ მივედი, მეთქი იქ თუ ფეხბურთი არის, ალბათ იქ რაც მურალთან ხდება ეგ არის. ხო. იმიტომ რომ ის არ არის ქომაგობა, ის კიდე სხვა რამეა. მე ეგ ეხა ბარსა რეალზეც ვარ ნამყოფი. მე ეგეთი საგიჟეთი და ჩემთვის საყვარელი საგიჟეთი და ძალიან აი ვიცხოვრებდი იმ მურალთან, არ მინდა არ მუდამაძინებ. მთელი ღამე 24 საათი ბახ ბუხ და 80 წლის ბებო გამოდის არგენტინის მაისურით. მარადონ, მარადონ, მაგიებს მღერიან რა, გაგიჟებული. და მან მაგარი ისტორია გადამხდა, ესე სიუჟეტზე ვარ წასული და ჩემ მეგობარს ოპერატორს ვეუბნები, რომ მიდი მეთქი აი ეს რაღაც დეტალები აიღე სანამ ჩართვა გვექნება. ხო და მე მანამდე აქ ვიქნები მეთქი და მიდექი და მესმის ვიღაცა იცი მეთქი რა ხდება. მე ჩიხში შევიჭრით. უკაცრავად მაყურებელთან და გამომწერებთან სენიორ, მაგრამ უნდა ვთქვა რა, ტიპი იყო ქვემოთ იუვენტუსის მაიკა ეგდო და შარდავდა ზემოდან. და მერდა და ღრიალებდა. თან ეს პერიოდია უკვე ბოლო თამაშია დარჩენილი ფორმალობა სამპდორიასთან. და უკვე ოფიციალურად თასი უნდა გადასცენ, ჩემპიონობა გარკვეულია, ბოლო ტურია. და ეგეთი საგიჟეთი ხდებოდა.